სამსახიობო კარიერის პარალელურად გიორგი ცხადაძე მუსიკალურ სფეროშიც აქტიურად არის ჩართული. წავიდეთ შორს, ასე ქვია მის საავტორო სიმღერას, რომელზეც ვიდეო რგოლი გადაიღო. რეჟისორი შაკო ბაბუაძეა, არანჟირება კი ლევან მიქელაძეს ეკუთვნის. სიმღერის სახელიდან გამომდინარე კი გიორგისთვის სიმბოლური დატვირთვა აქვს იმ მაისურს, რომლითაც კლიპშია წარმოდგენილი. მისი და კლიპში მონაწილე მსახიობების ჩაცმულობაზე კი ქართულმა დიზაინერმა მარიამ მელაძემ იზრუნა. მე ძალიან გამიმართლა რომ ესეთი გუნდი შემხვდა, იმიტომ რომ ფიქრობ რომ სიმღერა არის ყველანაირად ემოციაზე დაფუძნებული და მინდოდა სხვადასხვა განსხვავებული ადამიანის ემოციებით გამომეხატა ჩემი სიმღერის სათქმელი. პირველი ჩემი საავტორო სიმღერაა, სხვათა შორის ცოტას ნერვიულობდი როგორ მიიღებდა მსმენელი ამ სიმღერას, თუმცა როგორც ხედავთ აქ კარგად მიიღეს, ახლა მნიშვნელოვანია როგორ მიიღებს ფართო მსმენელი ამ ყველაფერს და თუ მოეწონება ქართველებს, იმედი მაქვს რომ მოეწონება. ვიდეორგოლის პრეზენტაციაზე კლიპში მონაწილე მსახიობები და გიორგის მეგობრები შეიკრიბნენ, რომლებმაც მომღერლის ახალი ნამუშევარი დადებითად შეაფასეს. ნანახით კი კმაყოფილები დარჩნენ. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი დასაწყისია და რაცაა ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ რო არ ჩაუღრმავდე დეტალებს და ყველაფერზე ერთად არ ვისაუბრო, მთლიანობაში არის ძალიან დადებითი და ძალიან გულთან ახლოს მისატანი ემოცია, რაც ალბათ ყველა არტისტისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ თავისი ნამუშევრით ეს გადასცეს თავის მსმენელს და მაყურებელს. და რა ვიცი, რა შემიძლია თქვა გარდა იმისა, რომ მე პირადად ვარ ძალიან ბედნიერი, რომ ჩემმა უახლოესმა მეგობარმა ეს ნაბიჯი გადადგა და თავისი საავტორო სიმღერა გამოააშკარავა. ჩემ ცხადავზე ლაპარაკ, რომ დავიწყო, ეხლა მე ძალიან დიდი ხანი არ გავჩერდები, აი ძალიან მიყვარს მართლა და აი ისე მიხარია ცხადოს წარმატება და სიახლეები, როგორც ჩემი გამიხარდა და მართლა ძალიან მომეწონა. აი რაღაცნაირი საყვარელი თბილი ტკბილი კლიპია და სიმღერა. გიორგი ჩემი ახალი მეგობარი, კოლეგაა ჩემი ახმედელი ფიაჩი, გამომდინარე აქედან ძალიან მოხარული ვარ დღეს მართლაც. ძალიან მიხარია გიორგი რომ გავიცანი საერთოდ, არის უზომოდ მაგარი ადამიანი და ძალიან მაგარი საღამო გამოვიდა. ძალიან მიხარია რომ აქ ვარ და მადლობა თუ ყველას ვინც მონაწილეობდა კლიპში გიორგის პირველ რიგში და ძალიან მოხარული ვარ. ცხადას ულოდ დღევანდელ დღეს, დღევანდელ პრემიერას. ძალიან მაგარი კლიპია, სიმართლე რომ გითხრათ, მუშაობის პროცესში კადრები მქონდა ნანახი, მაგრამ ბოლოდის გადააჭარბა აბსოლუტურად და მინდა რომ უსურო ულევის წარმატება. ძალიან ნიჭიერი ადამიანია გიორგი ცხადაძე, არის ჩემი მეგობარი, უსაყვარლესი ადამიანი. დღეს მისი კლიპის პრემიერა, რომელიც ძალიან მომეწონა და იყო კლიპიც და კლიპის იდეას და სიმღერას თავის დაწერილი და იდეას თავის იყო და მინდა წარმატება უსურო და მე ძალიან მომეწონა ესე შემოქმედება. გიორგის მუსიკალურ კარიერასთან დაკავშირებული გეგმები მის ბენდს 4 პლუს 2-ს უკავშირდება, რომელთან ერთადაც ლაივ კონცერტებს მართავს. ამასთან ერთად საავტორო სიმღერებზე მუშაობის გაგრძელებასაც აპირებს.